დღეს ვით ამ მე დავარისერტე ესა ბოლო ჯერ და მივიღე 5 მილიარდ 500 მილიონიანი პედი. და მოდი შევიდეთ ჩვენ ამ პედში. ნახოთ რა შეუძლია. აქ არ ყენდება და უყურეთ, 6 მილიარდ 300-იანი მომცეს. ძალიან კარგია. მაგრამ ეს ყველაფერი არაა. ვიდეოს გარეთ 10 მილიარდი თუ მქონდა აქამდე. ვიცი რომ ეს სლაიმი ცუდი სლაიმია შედარებით, ეს ამ აპდეითისაა. უფრო კარგი რო გქონდეს, უფრო კარგი იქნებოდა, მაგრამ ესეც კარგია და 37 მილიარდიანი პედი. ყველაზე მაგარი პედია. გადავიდეთ ჩვენ World-ზე. ვინც ნახა წინა ვიდეო, რომელიც წაშლილია, 17 კაცი იყო თუ რაღაც 13 მასე. ნახა რომ მე 16-ზე ვიყავი, ეხლა კი მე 17-ზე ვარ. და მოიცადე რაღაც უნდა განახოთ მე. ოხ, ესე არა. ეს დავიყენოთ და უყურეთ როგორია. უნდა განახოთ. ო. უყურეთ. მოიცადე ეს ამასაც მოვიხსნე. და უყურეთ. ნახეთ ეს რა არის. ძალიან მაგარია. 6 სპ-ს ვარჯიშობ ამაზე, 6 სპ-ს მავარჯიშებს. აი ესე ცოტას რატო ვარჯიშობ შედარებით? არ უფრო მეტს უნდა ვარჯიშობდე. რაღაცაშია საქმე ბიჭო. რა შევცვალე ეხლა? აა. ესე ცოტას რატო ვარჯიშობ და ისა. მოდი ვიყიდოთ აქედან ყველას აი ეს 2 ტრილიონი ეს შენც ფერია. და ვსიე ყველა აქ. და ვარჯიშობ 1.29-ს. ამაზე უფრო მეტს. 4 ოქს. და 16 წუთია რაც შემოვედი. 200 წუთი როცა შემოვდივარ, ესეთი ძალებით არ გამიტესტია, მაგრამ 22 მილიარდიანი პედი როცა მყავდა, მაშინ რო გავტესტე, რო შემოვედი, 6 მილიარდ 500 მილიონს მაძლევდა, ანუ ერთი იმით. აი ამას ზუსტად გრიფს. გრიფს. ოხ. და მოდი ვნახოთ ლიდერბორდზე ვინაა პირველი. <laughs> მე ვარ პირველი. ეს ვინაა? ამასაც დაუტრეიდებ, არაა პრობლემა. კაი. თუ აქ ჯერ ჩართული. საერთოდ არა აქ ჩართული. ყველაზე ძლიერი ვარ და ჩემზე კაი პეტი ვის ექნება? და რა ვიცი. ეხლა მე ცოტა ხნით დავაპაუზებ და აი ამას შევეჯიბრები 100 000-მდე რო ავალ და აქედან რა პეტსაც ვიშოვე აი აქედან. მით უმეტეს ლაქი თიმი მაქვს შექმნილი. რას ვიშოვე? დავაპაუზებ. მე ისინი ვქენი და გავხსნათ ჩვენი პედები. ვაჰ, გაჭიდა. ეს ალბათ უნდა წავშალო, აბა. ვის რათ უნდა 300 მილიონიანი? ნუ ყველას გვინდა, მაგრამ ვისაც არ გვაქვს, მაგრამ მე არ მინდა ყოველ შემთხვევისთვის. ეგეთი სუსტი პედი რომ მოგცეთ, მე არ მოგცემთ მასეთ სუსტ პედს. რა კარგია? მილიარდიან პედს ისე ვიშოვი, როგორც არაფერი ხოლმე. ნუ ერთიც და ეგაა რა. მორჩა, ესე მალე ჩამოვიდა. ამიტომაც ვნახოთ უცბად, იმიტომ დრო გადის, კრაფტ.. და აბა რამდენიანია? 500 მილიონი. ესე და რიგით საკმარისი იქნება. ესენი წავშალოთ. ნუ ტყუილად ზედმეტი ადგილია და მე ინვენტორი არა მაქვს. ვინც Roblox-ებს მოცემს, იმას შედარებით უფრო კარგ პეტს მივცემ. თქვენზე მარტო ამას გამოვიყენებ, აი ამ სლაიმს, იმიტომ რომ სხვა რო გამოვიყენო, რათ მინდა უბრალოდ. ამითაც შემიძლია რომ კარგი პედად ვაქციო ესა. თან ყოველთვის შემიძლია 800 მილიონი აგერ. გოსტს დაუგდებ ეხლა მე და დაგიბრუნდებით. რა სულელი ვარ, რა გავაკეთე მე ჯერ ის მივეცი და მერე უნდა დამესვა ეს. ჯერ ეხლა მიწევს მაგ სლაიმის გარეშე. არა, ცოტას მოვითმენდი ვიდეოსთვის, მაგრამ სადაა ეხლა 2 საათი უნდა ვეძებო. სადაა მართლა? ვინმე თუ ხედავთ, რა ვიცი, ეხლა სადაა? არა, ხო აშკარად. მომატყუეს. ვეჭველი. ვეჭველი მომატყუე. მაინც გამაკეთებინა ამაზე. რა კარგია. კაი, დაგიბრუნდებით იმაზე. არა, ისეთი რამ დავაგდე, რომ 2 მილიარდზე შეიძლება ავიდეს. ვინ გამოიცნობს? ზუსტად 2 მილიარდი. აი ამ პეტს ვათამაშებ. ამ პეტ მოიცადე. ეს პედი ჩემთვის ხომ არ დავიტოვო და ეს გავათამაშო. ხო, აი ამას გავათამაშებ. აი ამას მოვხსნათ კლიტე, ამას დავადოთ. ქოსმისი პირველად დავაგდე ცხოვრებაში. და ანუ აი ამ პეტს ვათამაშებ. ესეც ავიდოდა 2 მილიარდზე დაახლოებით მე რომ ისინი მექნა. გლოუმინგი აქვს თუ რეინბო, ვისაც არ გეზარებათ, გოსტი დააგდეთ და მერე ვილაპარაკოთ. სულ შემიძლია რომ მილიარდად ვაქციო ხოლმე ეს პედები. ამიტომ მას დააკომენტარეთ ამ ვიდეოზე. ვისაც კაი კომენტარი ექნება, ამას მივცემ, ამას ცოტათი გავაუმჯობესებ. სულ არა, სულ ცოტა არ გვინდა გაუმჯობესება. ესეთი მილიარდიან პეტს ვათამაშებ ბოლოს და ბოლოს. ესენი ყველაფერი მაქვს. ვინც დაწერს, ანუ თავიდან ვიტყვი, ვინც დაწერს კომენტარებში, ვისაც უნდა ეს პედი, იმას მივცემ, ოღონდ სახელი უნდა დამიწეროს, აი იმიტომ რომ ყველაფერს განახებთ, საერთოდ რატომ? იმიტომ რომ შევიდე, აი აქ რო ვრთავ, username მინდაო, გინდაო. ვისაც არ დაგეზარებათ, მოიცადე, ხო, სროლ შევდიოდი, დამიმატეთ მეგობრებში, რატი 10 10 მქვია და აი ესე ვარ, ზუსტად. და ანუ ესე რომ ჩავაგდებ პეტს, რა ეს 42 მილიარდი? რა? მეკაიფებით? 42 მილიარდიანია სინამდვილეში. ეს 7 მილიარდ 300-იანი? What? მართლაც რომ what და ეს მილიარდ 300-იანი. ეს 500 მილიონიანიო. თუ გინდათ ამასაც გაჩუქებთ, ჩემთვის არაა პრობლემა. არმებში აი ამას გამოგიგზავნით. ვისაც გინდათ, კაი, ხუმრობ. მაგას არ გამოგიგზავნით, აი ამას გამოგიგზავნით. ისე. დავატრიალებ სპინერში და ამიებს ამოვიყვან არმებს. და აი ესაა. ამას ვათამაშებ მე. დაწერეთ კომენტარებში, ამიტომ თქვენი სახელი, ვინც პირველი დაწერს, იმას ექნება. ეს არ ვარ წავშალოთ. და ასე რომ არ დაგავიწყდეთ, ვახ, აი ეს პედი თამაშდება. ეს 800 მილიონიანია, 800. ესე 800-იანები რაღაც მინდა, მილიარდიანებს ვაკეთებ. არ მეგონა როდესმე თუ მე ჩემით გავაკეთებდი მილიარდიან პეტებს. ეს ვაფშე 6 მილიარდ 300. ეს 37 მილიარდი, მაგრამ როგორც წერენ 42-იაო. შეიძლება 42-ზე წავიდეს. მაქსიმუმ. და აი ესეთ, მოიცადე. ესე და ესეთ. ვა, რას ვარჯიშობ ჩემო ძმაო? და აი ესეთ ლამაზ ფონზე დავასრულოთ, მოდი ვიდეო. და დროებით.